დღევანდელი ქადაგება სწორედ ცდილობ ავაგო ერთ-ერთი ჩემი სულიერშვილის ერთ-ერთი კითხვა დამისვა, ძალიან აინტერესებდა, რომ ინტერნეტის აი ესეთი პროცესი დღეს აი ხოცი აი ზოგი ჩართულობა აქვს, აი ერთვება ადამიანები ინტერნეტში, როდესაც აი ეს მსაფრი პროცესები აინტერესებთ, რა ხდება ტელევიზორს ყურობენ ყველაფერი და ერთგვარად ზოგჯერ გული გეტკინება, როდესაც ადამიანთა აი საზოგადოების ზოგიერთი მადლობა მეც მცირე მხარეა, მაგრამ მაინც გეტკინები მცირეზედაც, რომ რატომღაც არამცარ უნდათ რომ დაინახონ ის რეალური მხარეები, რაც გააჩნია დედა ეკლესიას და დაუშვათ ის პატრიარქის სხვადასხვა ქადაგებებზე და აი როგორც დადარაჯებული ავაზა რო იქნება და აფთარი რო იქნება და დადარაჯებულები რო არის რამე რო იტყვის და რაღაცა ეძებონ, ეს იყო ულკიერ ეძებონ და რაღაც ეძებონ, არამედ ამოანთხიონ თავიანთი ბოროტებები და ასეთი იყო სწორედ პატრიარქის წინა საკვირაო ქადაგება, სადაც მე ასე მგონია, რომ ეს мама და ვალდებულია და სხვა აი ყველა პატრიარქი ასე გააკეთა, ყველა ღვთისმთავარი ასე მოიცეოდა, იმიტომ რომ როდესაც ღვთის მადლით გრძნობს თუ რა უნდა სხვა. რამე თუ ვიცი ჩვენ ასეთ რამე, რომ ბაბუას ნაჭამმა ტყემალმა შულიშვილებს ყველები მოკვეთა. გოგახსოვთ თქვენ ინტერნეტში ისევეთ იყო ასეთი რამე, რომ 60-იან წლებში ამ სწორედ მდინარეს ხელახალი ადიდება, როდესაც მაშინაც იქნა ზოპარკი და ეს ტერიტორიები თლიანად წაღებული და ეს ნიშანია იმისა, რომ პატრიარქის ხადაგება, გაფრთხილება სწორედ იმისა, რომ იქაჩას კომუნისტურ ასე იგი ამ კომუნისტების პერიოდში მესურებს ისევეთ მანდა ვინ იყოდა მაშინ, ხო იცით ეს სიტუაცია და ვინ მოისმენდა რო არაყურა და ისევეთ მათმა წინაპართა ეს წინა პერიოდების ეს რათინაც იქნა ნაშენებული, ისევეთ იქ დაარსენეს რა ქვია სოპარკი და შედეგი კიდევ მარტო სოპარკს კი არ ეხება ეს, არამედ პატრიარქის სიტყვა ის არის, რომ სწორედ მიგვინიშნა ჩვენ რომ სოპარკი იქნა აშენებული იმ ნაძარცვი თანხების მიერ, რომელიც მათმა დედა ეკლესიას და ხალხს აართვენ. ამიტომ არის, რომ ეს არის ნიშანი იმისა, ჩემო ხალხო, რომ სწორედ ყოველივე ბოროტებას მაინც თავისი ერთგვარი აი უფალი არ დაუშვებს, რომ სასრულს. ეს კი არა სასრული, არამედ თვით უფალი სამყაროზე არ შეაჩერებს ბოროტებას, ამიტომ წერია მიმართმოსვლა. ამიტომ აი ეს სამყარო უფალი განსმეს ბოლოს წერია. ხო და ამიტომ არის, რომ გული გეტკინება, რომ აი ესეთი კლიმატი არის, რომ ზოგიერთი ადამიანებმა აი ეს პატრიარქის ეს მამაშვილური მოწოდება ხელისუფალთა მიმართ და ჩვენს მიმართ, რომ ის ბოროტების კერა, რომელიც არის იქ რაღაც ჩადებული, ნახვითორიც კიდე გეუბნებთ, ჩვენ ბევრი რამე არ გვესმის შემოხალო. აი როგორც არის დაუშვათ ძალები, რომელიც გათვლით აკეთებენ სხვადასხვა ბოროტებს, სხვადასხვა თუნდაც პოლიტიკურ მანერებს, იმის გამო როგორ დააქციონ საქართველო, როგორ მოხდეს ემიგრაციაში ქართველების გასვლა, როგორ უნდა დაანგრიონ მრეწველობები და ესენი, აი იქ რაღაც ჩადებენ ბირს, ისეთ რამეს გააკეთებენ პოლიტიკურ იმას და ამას მერე მოყვება ეს უკვე თავზეთავად მისი ბოროტებას თავისივე ჰარმონია, რომელიც მერე ნელ-ნელა აანგრევს და ეს და ასეც არის, რომ პირიქითა არო ამ ყოველივეს ღვევადობას აქვს მიზეზი. მამებს რო ხადარინელებიო ცხოვრობდნენო წარმართებთან, ეს ებრელი ხალხი იყო წარმართებთან ახლოს და ჟულიზა მიხედვითო იუდეველებს ზღოლის ესე იგი ჭამის უფლება არ აქვს და თუ ჭამის უფლება არ აქვს ყოლის უფლებაც არ აქონდათ, მაგრამ ღორსო თავს იმართლებდნენ, ღორს ყო ესე იგი ყავდათ მას ღორი იმის გამო, რომ ამ ღორს ჰქონდა ძალიან დიდი შემოსავალი და ისინი ყიდნენ წარმართებს, მაგრამ არ ღვევდნენ ჯურს, რომ ყოლის უფლება არ აქონდათ და ესე იგი ამ ჟულის დარღვევის გამო შანსი რო თვითონ ერზე აი ედგვარად აი ცოდვა იდო და სახე გამოიხატა ხადარინელ კაცის მიმართებაში და როდესაც უფანმა ნახე რა ხდება, ხო ეშმაკი სფიეროს და ეშმაკი თვითონ მაკეთებს ასე რამე, რომ შეაწყალოს უფალს თავი, რომ ოღონდ ჯოჯოხეთში, იმიტომ ეშმაკს არ ეცმოდა ეს, რომ ჯოჯოხეთში თვითონაც რო არ გაეშვა,
რომ მომოციო უფლებო ღორის კორჩი მაინც შევალო. იმიტომ რომ იცი სამიდი ღორის კორჩი შეცვლა კიდევ ერთი მინდა იმას ჯოჯოხეთი იცი შემაგვიდა ჩვენი ხელოვნებო აიგი ძარ ვიცით. და უფალი რა უფალია თუ ეშმაკმა მოატყულა კაცო და უფალი სწორედ ეშმაკს აძლევს იმ ხარეში ძალაუფლებას რომელიც იყო მიზეზი იუდეველთა საჟელისა რომ ჟულს არ ღვევდნენ და ამ კაციდან განკურნებული კაციდან გასული ეშმაკი სწორედ ეშმაკებს ძალაუფლება ეძლევათ და შედის აი მხორთა კოლში და ესენიც მერე მიიქცევიან და ტბაში გადავარდებით დაიშობიან რომ უფალმა აქაც კი ეშმაკი გამოიყენა რათა აი ცოდვის წყარო მოესპოთ მათთვის. ხო და ასეცაა ჩემო ხალხო, როდესაც ღვთისგან გამოდის ჩვენი პატრიარქი და გვეუბნება, რომ აი სად არის რაღაც ბირთვი ჩადებული, სად არის პროცესებით გადახედე თქვენ, რომელი მე მაგალითად ძალიან მახსოვს და ბევრი რამე ჩემს უფროსებისგან მომისმენია, რომ ის ადამიანები, რომლებმაც მონაწილეობა მიიღენ ეკლესია მონასების ღვევადობაში, თან ნივთი რამე წაიღენ, წარმოვიდგინე, პასუხ გაუცემი არც ერთი ოჯახი არ დარჩა. და რო არის უფრო მეტი აღმატებული ცოდვები და ეს ცოდვები უკვე თავის ვულკანურად აფქვევს მე თავის ბოროტებას და იმის მოშლაზე გეუბნება თავისათავად აყვიდება არაკეთილი ძალებიც. ხო და ამიტომ არის რომ ჩვენ სწორი გაგებით უნდა გავიგოთ და მე კიდე გონი ამაზე არ შევაპირებდი საუბარს, მაგრამ რომ არ დააბრკოლდეთ და არამე არაკეთილი აზერიც რომ არ შეგექმნეს. და ხოლო ნახე მეორე მხარე რა გააკეთენ მესეურმემა. ის ადამიანი რომელიც ყველაზე მეტად მაპატიოს მეთმა და გათევხედი და ერთგვარად და გამოვიდა და აი სხვა პატრიარქის აი განცხადებაზე ანტი და პირიქით ხოლმე ზოპარკის დირექტორი იყო იქ ერთ-ერთი და გამოვიდა ისეთ მე არც ერთ განცხადება არ მინახე ტელევიზიის ხრივ რომელიც ამ კაცმა გაბიდა. და რა გააკეთენ ეს კაცი ლამის გმირი გახადა პრესამ და ზოგიერთმა საზოგადოებამ. და რატო ამის გამო კი არა რაღაცა პოლიტიკური ჭიდილი და მარტო. არამედ ეშმაკმა ისე მოაწყო ამ კაცმა გაახარა ეს არაკეთილი ძალები. რო ეს სწორედ ნაღმი, ეს არაკეთილი რაც ძდევს რაღაც წერტილში და ეს თქვა პატრიარქმა და ეს განცხადდა. ამიტომ გადირე ეგოროტი. ხო და იმის ნაცვლად რო ნახე რანაირ საკითხი არის, რომ ხო ხედა ვიქაც კი თავის საქმეს თავის სფეროში და თუდარდილად მოექცენ კაცო. ტრაგედიას ტრაგედია დაიმართა. ის რომ დაეთვალათ, გაეთვალათ, დაუშვათ რა იყო, როგორ არ იყო, რაღაცა ეთქვათ რომ დაუშვათ, იმიტომ რომ დაუშვათ ახლა მე არც ერთი პოლიტიკოსი მეთმაც დალოცოს ორთავე მხარე კაცო. ორთავე მხარე, იმიტომ პოლიტიკა რომ მოსაწონი იყოს, იქ წავიდოდი. მე რაც მოწონს აქ ავარ. ხო და რა დაუშვათ პრემიერის ზანვიეს გიყო თავისათავად იმ ვინც მუშაკი და დირექციას უნდა წარედგინა იქიდან დაუშვათ რომ იყო გარეთ ვებხი იყო თუ და იქაც კი უპასუხობა გააკეთენ და ამაზედაც რომ პასუხი და კაცი შეჭამა ლომა და ვებხმა და უბრალოდ ხო და ამაზე რაღაც გაიქცენ ის კი არა რომ დაუშვათ შენ ერის მამაზე ეს ჩვენი აუგი არა იგი არა ყველა ეს ერთი და იგივე საზოგადოება ეს ერთი და იგივე ძალა რომელიც ყოველთვის ანტიეკლესიურები არ და ანტი სწორედ რა ვიცი ჭეშმარიტების ძინავდეგ მებრძოლის საზოგადოება მე ამას სხვა რამეს ვერ დავარქვა და ღმერთმა გაუხსნას იმ გასაზა მეც და ყველას ჩვენ აზრული მოხსეს ღმერთმა აზროვნება იმისა რომ თეთაშავის გარჩევის უნარი ქონდეს. ამიტომ მე ეს მოუყევი იმაზე რომ არის ადამიანთა ეს კატეგორია რომელსაც კიდე გეუბნებით ჯო უფალი გააკვრენ ჯვარზე და პატრიარქს თუ შეაგინებენ ზოგიერთები კაცო რა უნდა გაგიკვირდეს კაცო მაგრამ შენ როცა აი ესეთ რამის უკვე შედა კიდე ინტერნეტზე რომ შენ არ უნდა გაბედო იმის მოსმენა მეთმა მოგცეს ჩვენს აზრი და გონი აი ერთადერთი მთავარი არის სიყვარულის ნიჭი ჩვენ ადამიანებიც ძალიან სუსტები ვართ, უღმერთოდ. ხო და ყველა ადამიანი უნდა გვეცოდებოდეს. მე მწამს მაგალითად, რომ თუნდაც აი ამ განცხადების შემდეგ რაც იმოღო, პატრიარქი აუცილებლად მასზე ილოცებდა. ჩვენც აუცილებლად უნდა ვილოცოთ იმ ადამიანებზე, რომელსაც დღეს არ ესმის. მე მინახავს ისეთი ადამიანები, რომლებიც პოლიტიკური მოსაჯაების დროს აი ადრე რო იყო ყოველასე ცოტა ხნის თუმცა
და ისეთი იყვნენ გადასულები, ახლა მე არ ვიტყვი რომელი პოლიტიკოსები და რაღაც ისე იყვნენ, აი გაცოფებულები რა უნდა და თვითონ არ იცოდნენ, თვითონ მეორის და ამ დროს პატრიარქის გინებს მე წარაკეთებდნენ. და ბევრი მინახიან შენანული დღეს და პატრიარქის აი სახელზე ეფიცებიან, რომ ეს არის ღვთისკაცი ძახიან და გასახარებელი, იმიტომ რომ მანამდე სულ სხვა პროცესი იყო. და ღმერთმა გაუხსნა ასე, ასე გაიხსნა ღმერთმა მათ ასე, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ამას იმიტომ კი არ ვამბობთ, რომ იქ ის მოვიძვ, მაგრამ შედალოცილო თეთრზე თეთრი თქვი და შავზე შავი და დამწვარი დუღარი სასასხა. როგორ შეიძლება ეს? იმიტომ რომ როცა ერთ ადამიანს ტკივა, მოხედავ, რამხელა გაუკუღმართებულია ეს საზოგადოება, რომ ვარსკვლავები და იმ გენს გახსნა და ეგენი გააკეთე, ჩვენ ფული გვაქვს, ერთი ასე უგნურებას ჩადიხარ, ტრაგედია საქართველოში. მანდამაინც ეს ბათუმში რო არ მოხდა, რა ბათუმში რო მოხდეს და უცა ჩვენი ტკივილი არ იქნება, აქეთ ქუთაისში ან თბილისში? და თბილ ამხელა რა ქვია, სტიქია საქართველოს არ ახსოვს კაცო. და შენ რა ცეკვა და თამაში მიტეხავ იქ? ესა გაუკუმართებელი გონება, ფუძის და ფეხებზე კიდია საქართველოს ჭირვარამი ერთადერთი თავის სტომაქები აინტერესებთ. აი ესეთები არ უნდა იპატიოს, ვინცა უნდა იყოს. აი ზოოპარკის დირექტორმა შეიძლება თავის სიცხარეთ იმასცა და კი ბატონო დაეითონ და დაეცოდა ეს, მაგრამ აი ეს უკვე რო შენ ხელისუფალნი იმას აკეთებ, რომ და თან განცხადებას აკეთებ ტელევიზიით, რომ რა ვქნა თუ იმიტომ გადავიხადო თუ ეს კერძო იგი იყო და ფული გადაიხადე, ესე ფული და ესაა ყველაფერი ჩვენი მომავალი წყარო? და კარგი, მან ფული გადაიხადა, შენ რო ხელი არ გაგეშალა და ტაკი მასხარა ასევე არ ეხტუნათ იქ, ის ხო შეეძლოთ? მაგრამ ეს აქ უნდა მიყვდე, რომ ამ გენის გაქვევებული ადამიანთა გულ, რომელს პოლიტიკით არიან დამახინჯებული, საქართველოს ინტერესები არ გასადაც ფულს გადაუხდიან, იქით გადაკოჩავენ. და ასეცაა, თურქები უხდიან ფულს, თურქულ სერიერებს უშობენ, აზერბაიჯანელებს გაუხდიან, ჩინელები ჩინელებს დაგვეთა, ჩინელებს შემოგიყვნენ, არაბი არაბებს შემოგიყვნენ და ყველაფერი. და ქართველებს ისე შეუქმნენ კლიმატი, აი ამ ჩვენი ცოდვების ბრალი ეს ყველაფერი, რომ ადრე თუ იტაცებდნენ მონათებაზაზე ყიდნენ ჩვენ დედებს და იმას, დღეს თვითონ იძულებით პროცესზე თვითონ იხდიან ფულს ქართველები, რომ გავიდნენ და ის რომ იმის გამო გავიდნენ ქართველები, რომ თავის შვილები და შიმშილი და არ მოკვდნენ აქ. და ჩვენი ტრაგედიაც აქაა, რომ ამ დროს რომ დედები ზოგი ჯვარცმულები არიან იქით თავის მომავალის გამო, აქ დომინოზა საკუთარ დედათა გინებათა მეც არაკეთებენ. ამიტომ არის რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ჩვენ ეს ტკივილი, ეს ქუჩაში დედათა გინებები, ეს ყველაფერი შემოხალხო, შემოსულია საიდან, იცი? სწორედ აი რაც გუშინწილ პატრიარქმა აქაც მოგვიწოდა, აბორტების ნაკეთებ დედების მკერდიდან ღვთისა დიდება კი არ გადაეცემა ხშირად. არამედ აი ესეთი დედათა შვილები გამოდიან მერე ქუჩაში, რომ თავის საკუთარ დედებს აგინებენ. როდესაც სინანულით არ აქვთ ეს დედებს და ოჯახს, მამებს მოკლული თავის თავში. აი ეს ცოდვა და ეს ამიტომ არის, რომ კოკაში რაც რაო დევს, ის გადმოედინებისო. ხო და ეს ერთადერთი რაც ჩვენი ჭირვარამი, ხოლო შეგვიძლია ჩვენ ადამიანებმა მოვიშოროთ სინანული, რომ ყველა ადამიანი უნდა გეცოდებოდეს. რო მაგრამ აი ამ ბოროტებას ერთგვარად თუ თავის ბოროტება არ უწოდო, მაშინ სიკეთეს რა უნდა უწოდოს საცხებას? მეთმა დაგლოცოთ, მეთმა გაგამრავლოთ და მეთმა შეგვაგნებიოს და გაგვაგებიოს, რომ ნამდვილად ის ტკივილი, რაც დღეს თბილისში დატრიალდა, რაც იყო დაუშვათ აფხაზეთში, უგასო სამაჩაბლოში იყო, რამხელა გულსადგენია აფხაზები, ჩვენი სისხლი და ხორცი კაცო, ოსები, ჩვენი უსაყვალესი ადამიანები კაცო, სადაც განსხვავება როგორში და ამ პოლიტიკურმა პროცესებმა დღეს დარია ხელი ყველაფერში. ამიტომ ადამიანთა აზროვნება აუცილებელი და მე წამს, რომ შეიძლება ქართველი ადამიანი მიხვდება დრო დადგება, რომ ერთადერთი ხსნა დედა ეკლესიაში და სწორედ სამეუფლოს მონარქიულ გეიმაშია.
და რატომ ახლა მონარქია და რასა მონარქეს მონარქია რატოა კიდევ აუცილებელი შემოხალხო? აი პოლიტიკოსები, რომლებიც მაპატიოს, მოთ მე ყველა პოლიტიკოს არ ვეხები, მაგრამ უმრავლესობის სახე მე იმითინ დავინახე და ძალიან წამიხდა მაძე უკვე გიროფე. ძალიან ბევრი ზოგი ჩემ მეგობრებიც და ძალიან ახლობლები. კაცი რო ჰომოსექსუალისტებს და მაპატიო აი ამნარი მიგაზე სასიზღრობაც ერთი ნორმალური კაცი არ ამოს რო ვარი განაცხადენ და ყველა აი ფერდაკრევთ, აი რო დაუბაკუნებენ ფერზავს უღლამ ხელი მოაწერენ, ისინი თავს არ დადებენ საქართველოს. ვერ დადებენ კიდევაც, იმიტომ რომ მადლი და სულიერება არ გმარა. იმიტომ რომ მათმა იციან რომ თუ ეს არ გააკეთათ, აკვეთათ და ალბათ, ალბათ ასე გამოდის. მე სხვა რამეს ახსნას ვერ ვკეთებ მაგას. ან როგორ უნდა გაიყინოს ადამიანის გონებას. ხო და მათვის ერთი დამია, რამოდენიმე 5 წელიწადი ან 4 წელიწადი არჩევნები შეიძლება ვეღარ იყოს, ამიტომ ეს ამ სპორაში ცირობს რომ თავისი მოჭამოს და მოასწროს. და მონარქია ამით უნდა მივხვდეთ, რომ ეს ხვდიური და ჩვენთვის სასარგებლოა სინამდვილეში, რომ მისვის უკვე საქართველო არა პოლიტიკური სარბიელია, არა დაუშვათ რამოდენიმე ხუთწლიანი და რაღაც, არამედ მისვის ეს უკვე საქართველო ოჯახია. იმიტომ რომ იცის, რომ ეს საქართველო მის შვილ და მომავალს გენურად გადაეცემა. ამიტომ ყველა мама აქ უკვე თვითონ კაცური ბუნები და გამომდინარეც კი ყოველთვის ეცდება, რომ საქართველოს იყოს აყვავებული იმის გამო, რომ სიმდიდრე, ხავი და ბარაკა თუნდაც თავისი როგორც ოჯახის წევრი ფიქრობს თავის ოჯახის მიმართ, რომ ხავი და ბარაკა შეიტანოს, ასე რომ საქართველოს სიმდიდრე მის სიმდიდრე იქნება და ის უცხო ქვეყნების აი ასე ვთქვათ, ერთგვარ დაკურზე არ ითამაშებენ, იმიტომ რომ ის მისი ოჯახია. რომ ნახოთ კიდე ერთხელ თქვენ ჩვენთ თვით ზოგიერთი გაუკუმართებული მეფეებიც კი ჩვენ ვამბობთ იმას, რომ კაიზე ხო ლაპარაკი ზედმეტია. იმიტომ კიდევ ვამბობ ჩვენ დავითის, თამარის დამაზე. არამედ გაუკუმართებული, როცა გამუსლიმანებულებიც კი იყვნენ მეფეები, ისინი უფრო მეტად ზრუნავდნენ თუნდაც საქართველოს კეთილმოწყობაზე, ვიდრე და არაშემოსვლა უცხო ტემების, ვიდრე დღევანდელი ზოგიერთი პოლიტიკოსები. წარმოიდგინეთ, როსტომ ხანი შესანატრებელია ზოგჯერ ის რა დაატრიალენ ამ პერიოდში თბილისში, იმიტომ რომ როსტომ ხანის დროს არ ჩამოსახლებულა, არ არის ასეთი აღრევა ისტორიაში მონაცემ, რაც დღეს საქართველოს თომხალი დაატეხენ კერძოს უშალო თბილისს. მარტო თბილისზე კი არ შეესიენ, არამედ თუ სადმე დიდი სიწმინდეები იყო, თუ რომელმე კუთხე გამოირჩეოდა თავისი ვაჟკაცობით და კერძო თუნდაც სვანები, ზემოსვანები და ესენი სადაც შეინახენ ეკლესია მონასტრები და რაღაცა და არ დაუშვენ თავისი არ დაწესებ და რაღაცა, ტურისტული გენი გადაიყვანენ და ადამიანთა გონება ფინანსური პროცესებიდან რო შეერყნო და გაემასკნათ, ასე ვთქვათ, აი ერთიდან მიუდგნენ მაინც მათ. ხალხმა რომლაც სიწმინდების გულა თავ არა მაინც აი ეს მეორე მხარე რომ მოუძებნონ და რაღაც ამიტომ არის რომ მე მწამს რომ ქართველი ადამიანები აი ასეთი ზოგიერთი პოლიტიკოსების შემხედვა რომელმაც ტაკი მასხარასავით გლოვის ნაცვლად ცეკვა თამაში დაიწყენ, ქართველები მიხვდებ რომ ამ გენიდან ჩვენი ერი საშველი არ იქნება და დაადრებათ რომ ჯერ პატრიარქს და დედა ეკლესიას თავინაბოლოდ მოუსმენენ და მერე ზუსტად პატრიარქის კურთხევით და მისი მითითებით ქვეყნება ჩვენ ღვთიური მეფე და მეთმა ინებოს და მერე იხუდება ქართული ადამიანი თუ როგორ შეიძლება შეიცვლება ჩვენი სულიერი ჰარმონია, როგორ აი წარმოიშვება აი მამაშვილური გაგება და აი როგორ აი ეს იქნება სწორედ წინა სახე მეორთმოსულის წინ საქართველოს გავრცელების ღვთისმშობლის დედის ზეიმი ერთგვარად აი საქართველოში მე აი ეს რატომაც აი ეს იმ წამს. კარგი, აბა მეთმა დაულოცოთ და მეთმა გაგახარეთ.